აბა ერთი წამი მობრძანდით. გამარჯობა. ეხა რა ხდება? ორნი ვართ და გვინდა გოგო რა. ორი? აა ორი, სამი. სასტუმრო. სასტუმრო გვაქვს, ყველაფერი გვაქვს. ან თქვენი სასტუმრო. რამდენ სიხდით? ერთ გოგოზე რა ღირს? ერთ გოგოზე 1100 ლარი ღირს. ერთი გოგო რომ მოგვემსახუროს ორს. აა, ერთი გოგო ორს? 150. და რა შედის მაგ 150-ში? სექსი მეტი არა, ან არ შედის? არის რომელიმე მაგედან? რო ყველაფერი ერთად რო წამოვიდეს? ყველაფერი რო შედიოდეს მაგ 150 აბსოლუტურად. ან არა, არ დათანხმდება არავინ. არა. შენ რამდენად დადიხარ? ორი კაცი 150. სექსი მარტო. ერთი საათი? აი ერთ საათი არა. თითო-თითო ხელს მიიღებთ. თითო ხელს რა, ერთ სექსი ერთი სექსი ერთი მინდებსო? აჰა. ჩემთან სექსი ამასთან მოსულა? კი. აჰა. გაწყობს? და ორი გოგო რა ღირს? ორი გოგო ღირს 100, თითო 100 ლარი. ნუ 80. 80-ათაც გამოვა. საათში. და თქვენი სასტუმრო გაქვთ სადმე? კი. სად ტერიტორიულად? ეგ სასტუმრო ვეგა. სასტუმრო ვეგა. და ნომერს თქვენ გადაიხდით თუ ჩვენ ვიხდით? ჩვენ გადავიხდით. კაროჩე 100 ლარს მოგცემ. თუ ორს წაგიყვანთ 100 ლარს მოგცემთ. თქვენ გადაიხდით ნომრების ფულსაც და მომსახურებაც შედის. კი. კაი. ეგ სად არის ტერიტორიულად ეგ ვეგა? ეგ სანაპირო. აი ეს გაზის ზაპრავკა რო არის იქ? აა, ვიცი, მწვანე სასტუმრო რო არის. და ცოტა დროს გადაგიწევთ პატარას. მანამ ერთ საათში არ გამოგიშვებთ. არა, ერთ საათში არ გამომიშვებთ, მაგრამ ერთი სექსი და ერთი მის მერე თუ აღარ ერთი სექსის და ერთი მერე თუ დამსვავ და მაყურებიებ მერე რაღაც მინდა. რა მინდა და ის? მოდი ეწამო. ა მეორე გოგო. გამარჯობა. მოი სად გელაპარაკება? დაგველაპარაკე რა, არ შეიძლება რომ დაგველაპარაკე. საათი 100 ლარი თითო გოგო. კაროჩე რა დამაყურე მანქანა. თითო ერთი საათი 100 ლარი. სადა? სასტუმრო. მაგ მინეს აკეთებ შენ? მე მინეზე ხო. აი ეს ეგს აკეთებს. მე მინეზე რა ვმუშაობ ბოდიში. აჰა. მაგრამ ესე შეიძლება დავუშვათ მე მინე გავაკეთო და ამას ექს. შენ რატო არ აკეთებ? ნუ ასე აწყობს. ხო, მართლა. მოინდომით ამ კაცებმა თორეზე გაპუნე და პარლამენტის გახსნა რა. პარლამენტი რა, პარლამენტი ქუთაისში როა იქ არ მყოფნის? თავი. მიგალკები მოისპო გაწყობს. ეს კიდე გაგიდეთ აჰა, ადრე დამალე რა. აჰა. აბა მითხარი რას მეუბნებოდი? ასე შეიძლება წამოიდეს ეგ. პატრულის გეშინიათ თქვენ თუ? არა. მომისმინე. რატო? რა მსჯელობა აქვს გაწყობთ? ერთ გოგოს წამოგიყვანთ და თუ გინდათ საათში გადაიხადეთ ეს. კაროჩე, ჩვენ რო ვნახოთ სასტუმრო და გაძლევთ 70 ლარს. არა პრობლემა. მაგრამ მე სექსის გოგოს წამოგიყვან, არ აკეთებ მე ერთ ერთი. არა უშავს, მე შენ გააკეთე. წამოიყვანო? კაი, მე მაშინ ეხლა სასტუმროს დავჯავშნი. დაჯავშნე არ უნდა წამოვალ და იქვე დაჯავშნე. არა, იქ ისე მინდა რომ არ ეხლა ვმუშაობ და არ მინდა რომ რაღაც სამუშაო. არ აქვს მაგას მნიშვნელობა რომ შევიდე ეხლა რაღაც ისე არ დაჯავშნე არ გინდა, სასტუმრო ვეგაში არ გინდა დაჯავშნო, პირდაპირ არ მინდა მაგ სასტუმრო ვეგაში, ვიცი რა სასტუმროც არის და არ მინდა. აქ? ჩემ სასტუმროში არ შეიძლება რომ წავიდე? კაი ბატონო, მაგრამ რამდენ ხანში მოხვალთ? მაქსიმუმ 15 წუთში აქ ვარ. კაი, 15 წუთს დაგელოდებით. კაი, აბა შენ იცი. სახელი მითხარი რა ქვია? ანა მარია. კარგად.. წამოვიღო რა გეტყვი. რა უნდა?